ახალი წელი ახლოვდება და ორიგინალურ საჩუქარს ეძებ? მაშინ SMP5 ელექტროავტომობილი ნამდვილად სწორი არჩევანია. რაც მთავარია, ასეთი საჩუქარი გულდრილს არ დატოვებს ადრესატს. ეს სათამაშო გათვლილია 14-დან ზემოთ ასაკის ადამიანებისთვის და რეკომენდირებულია თვალების დაცვა თამაშის დროს. მოდით ვნახოთ ყუთში რა დაგჭირთ. სახელური, ეგრეთ წოდებული გრიპი, განათება. პაპუჩი, რომელშიც უნდა ჩაისხას წყალი და გასროლისას ორ ტკლთან ერთად გაანაღებს. აი ასე მეტი ეფექტი წვდის. კონდახი. ოპტიკა, რომელიც არ არის ფუნქციური, მაგრამ გამოიყენება ტყვიების ჩასაყრელად. სახელური, სადაც ელემენტი არის მოთავსებული. 7 მილიმეტრიანი კრისტალური ვაზნა, რომელიც წყალში უნდა ჩაყაროთ და დაახლოებით ერთ საათში მოიმატებს ზომაში. შესაკვეთად მოგვწერეთ და ჩვენი კურიერი მას სასურველ მისამართზე მოგიტანთ.